Socialurat დაუცველების მიმართ ვაჭრის მთავრობის თავმჯდომარეს ეპოთეკური და საბანკო დავალიანებების ჰესების მშენებლობის გამო დაზარალებული ოჯახები, ასევე ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქში მცხოვრებლები რეგიონის განახლებულ მთავრობას მათი პრობლემების შესწავლას და დროულ რეაგირებას თხოვენ. ისინი თორნიკე რიჟვაძეს 1 სექტემბრამდე აძლევენ ვადას იმისთვის, რომ საკითხების მოსაგვარებლად გამოსავალი იპოვოს წინააღმდეგ შემთხვევაში მასშტაბურ აქციებს აანონსებენ. ესე იგი, დანარჩენი უნდა ვითხოვთ, გამოყონ ინიციატივა, გამოყონ ხალხი, მოგვით მოგვაკითხონ, გადაგვამოწმონ, თუ ჩვენ ვართ ისე როგორც მაგენი ფიქრობენ, არა ცოცხალი თავით გარეთ არ გავალთ. 1 სექტემბრამდე ველოდებით, რომ უნდა მოვიდნენ ჩვენთან და თუ არა დავიწყებთ საერთოდ მასშტაბურ აქციას. მინდა რომ ყველაფერი დიალოგის რეჟიმში წავიდეს, მოლაპარაკების გზით და ერთხელ და სამუდამოდ ამ ყველა პრობლემასთან დაკავშირებით ხელისუფლებამ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა დაიწყოს. თუ ეს ნაბიჯები არ გადაიდგმება, ბუნებრივია ამ ხალხში შემდეგ გაჩნდება პროტესტის გრძნობა.